კუში რამდენიმე საათის განმავლობაში ტელეარხი 25 სატელიტური მაუწყებლობა შეწყვეტილი ჰქონდა მიზეზად თურქსათა ხელშეკრულების ვადის ამოწურვა დასახელდა, თუმცა მოლაპარაკების შემდეგ ტელეკომპანიის ხელმძღვანელობამ მაუწყებლობის აღდგენა მოახერხა. ქართული არხების უმეტესობამ თურქსათა ხელშეკრულების ვადის ამოწურვის შემდეგ ახალი ხელშეკრულება უკვე ქართულ კომპანია ბლექსისათთან უნდა გააფორმოს, რომელიც თურქული კომპანიის ოფიციალური წარმომადგენელია საქართველოში, რაც ტელეკომპანიების და მათი მაყურებლებისგან დამატებით ხარჯებს მოითხოვს. ტელეკომპანია მაესტროს დირექტორი ბაჩო კიკაბიძე ბლექსისათს უნდობლობას უცხადებს. რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ნათია კუფრაშვილი კი აცხადებს, რომ ამ სფეროში არსებული რეგულაციები არ სრულდება და ტელეკომპანიებს პრობლემა ამ მხრივაც ექმნება. ქართული კომპანია, რომელიც ცდილობს, რომ მონოპოლიზაცია მოახდინოს ბაზრის და მისი მეშვეობით მოხდეს ქართული არხების გავრცელება, ეს შეუძლებელია. ჩვენ გადავწყვეტეთ ქართულმა ყველა არხმა, რომელიც ვრცელდება თურქსათის მეშვეობით, რომ შევიკრიბოთ, მიმართოთ მთავრობას, იმიტომ რომ წინა მთავრობის დონეზე მოხდა ამ თითქოს რაღაც კარტელური გარიგების მაგვარი თურქსათსა და ამ ქართულ ორგანიზაციას შორის. ამიტომ ასევე მთავრობას მივმართავთ, რომ დაგვეხმაროთ, შეისწავლონ ეს საკითხი და მიმართონ თურქულ მთავრობას, რომ ესეთი რამე წარმოუდგენელია და ჩვეულებრივ ცივილურად გავაგრძელოთ ურთიერთობა. სჭირდება რეგულაციები მაუწყებლობის სფეროში, დამატებითი რეგულაციები, თუმცა ბლექსისაც გააჩნია ექსკლუზიური უფლება თანამგზავრზე კონკრეტულად თურქსათზე მაუწყებლობის განხორციელების ამ შემთხვევაში ის უნდა იყოს წესით უკვე აღიარებული პროვინციულად კომუნიკაციის მორეგულირებელი კომისიის მიერ მნიშვნელოვანი საბაზრო უფლებების მქონე ავტორიზებულ პირად. შესაბამისად აქ მარეგულირებელი პროვინციულად უნდა იყოს ჩართული საკითხში, რომ ამგვარი შედეგი არ იყოს, ანუ კონკრეტული მაუწყებლობები არ ითიშებოდეს თქვენ თანამგზავრისგან. რას აკეთებს კომუნიკაციების ეროვნული კომისია? სამწუხაროდ არც მე მაქვს ამაზე ინფორმაცია და რამდენადაც ვიცი, არც იმ მაუწყებელს, რომელიც